ქრონიკის გადამღები ჯგუფი დღეს დავით გარეჯის ქუჩას ესტუმრა. ამ ქუჩის მაცხოვრებლების მთავარი პრობლემა საბინაო ინფრასტრუქტურა. სახლები ავარიულია და მოსახლეობის აზრით დროულ რეაბილიტაციას საჭიროებს. განსაკუთრებით რთული ვითარებაა დავით გარეჯის 21 ნომერში. Корпуსი ყოფილ საერთო საცხოვრებელს წარმოადგენს და ყოველდღიურად ინგრევა. ნახეთ ქრისტინა ასლამაზაშვილისა და არჩილ ზუბალოვის სიუჟეტი. აქიდგნენ ბავშვები. მაღლი და ნაგური ჩამოვარდა. ბავშვ თავში მოხვდა, არ ვიცით ვისი ბავშვი იყო, იმ კორპუსისა იყო თუ იმის იყო. თავგატეხილი ბავშვი წაიყვანეს. ჩვენ გულანძღავდნენ, ჩვენ რა შუა. საცხოვრებელი კორპუსის ყველა კედელს ბზარები აქვს. სახლი, სადაც 40-მდე ოჯახი ცხოვრობს, დღითი დღე ინგრევა და დროულ გამაგრებას საჭიროებს. მოსახლეობა ამბობს, რომ აქ ცხოვრება მცირეწლოვან ბავშვებთან ერთად საფრთხის შემცველია დაპირებების მიუხედავად. კორპუსში ამდრომდე ვითარება არ შეცვლა. მოსახლეობის დიდ ნაწილს ბინები დაკანონებული აქვს. 14-მდე ოჯახი კი თითქმის დანგრეული სახლების პრივატიზებას ითხოვს. კორპუსში საერთო სველი წერტილები ფუნქციონირებს, თუმცა ყველა მათგანში ანტისანიტარია. მოსახლეობა ამბობს, რომ ამ პირობებში ცხოვრება გაუსაძლისია. აი ესეთ პირობებში ვცხოვრობ. თაფთხეს წარმოადგენ შიშო, შირო ღამე შიში თაგძინავს. ნახეთ გარედან შეხედეთ. აქეთ ამ მხარეს შეხედეთ, აი ამ ქალბატონის მხარესა როგორ არის ისა ჩამოცვენილი, რო ცვივა ისენი? აი ამ შიში თავართ. ხო, აი აზრი გითხარით, მაგრამ უკვე მე რამდენი შვილი უკვე არა გვაქვს არანაირი ისა რომ აი ის მოვა რეაგირებას მიიღებენ, არანაირი არავინ არაფერი. რამდენი მთავრობა შეიცვალა? რამდენი? არა მაზრი არა აქვს. აი ეს სკდება აქედან წყალი შედის, ეს უ ჩამონგრეული იყო. აი ეს, აი ეს კედელი, აი ეს. ეს თქვენ გააკეთეთ შემდეგ? დი მე გავაკეთე და აი აქ ნაბი კედლებზე ბზარები ჩნდება რამდენიმე წლის წინ რეაბილიტირებულ დევნილთა საცხოვრებელი კორპუსის კედლებზეც. ადგილობრივები ყვებიან, რომ მათ დახმარების თხოვნით შესაბამის ორგანოებს არაერთხელ მიმართეს, თუმცა უშედეგოდ. მოსახლეობის ნაწილი კი პრობლემის მოგვარებას საკუთარი სახსრებით ცდილობს. წვიმა რომ მოდის, სულ კარებში ასხავს და გახეთქილი მაქვს კედელი. დავწერეთ, დიახ. დაზიანებული კორპუსი არა, ახალი კორპუსია, მაგრამ პირველ სართულზე აი ეს ნავესი არა აქვს თავად. ნავესი. ხო და წვიმა მოდის თუ არა, უკვე კედელი ორ ადგილას ასია გახეთქილი და სულ შემოდის, აი დაჟე კარები რომ დავკეტო, შიგნით შემოდის წყალი. დავწერეთ ჩვენ მერიაში, დავწერეთ დემდილთა იმაში, დავწერეთ, მაგრამ არაფერი რეაქცია არა. რუსთავის ერთ-ერთ უძველეს ქუჩაზე საგზაო ინფრასტრუქტურა შედარებით მოწესრიგებულია. მოსახლეობა აქაც სხვა ქუჩების მსგავსად საბავშვო მოედნების უქონლობას უჩივის. ამ ქუჩის მაცხოვრებლები ამბობენ, რომ მიმდებარე ტერიტორიაზე არც საბავშვო ბაღია. პრობლემები ახლა რა ვიცი, გზები გაკეთდა და ყველაფერი მშვენივრად არის გაკეთებული. არა გვაქვს, აი ეგ ნამდვილად გვაწუხებს, ნამდვილად გვინდა, თუ კი იქნება მის შესაძლებლობა, მაგის შესაძლებლობა. დავით გარეჯის ციხე 6 ნომერი. აი, შიგნით ეს. მიმდებარე ტერიტორიაზეც არის. არა, აი აქეთ ახლა ერთ ადგილას აქეთ აქვს, მაგრამ იქიდან აქეთ გამოსვლა ცოტა უძნელდებათ ხოლმე და თუ გალამაზდები პატარა სკვერებით. საბავშვო ბაღი იყო, მაგრამ სამწუხაროდ ახლა აღარ არის, იმიტომ რომ აქ გარემონტდა და ტოლვილები შეასახლეს იმ ბაღში. საბავშვო ბაღების უკმარისობა იქ ყველა მიცის რა რუსთავში არის. ბერბოშერ ჩვენ კორპუსიდან ვერ ხვდებიან. ახლომახლო არის ბაღი? არა, სად არის? მერვე ბაღი და ეგ სუ დაკავებულია. ეს ზო მართლა მისახედია კი. ხო, ასფალტი როგორც ჭერზე როგორც ციხენ წყალი ჩამოდის, მაგრამ დანჩენი არაფერი არ ვიცი. ბავშვების ის მოედნები თუ არის ახლომახლო ისეთი? ერთადერთი იქით არის, სხვაგან არა. და იქაც კი. ქრონიკის გადამღები ჯგუფი ყოველ შაბათს ცდილობს გადაიღოს და გიჩვენოთ პრობლემები, რომლებიც ჩვენი ქალაქის მაცხოვრებლებს აწუხებთ. თუ გსურთ თქვენი საცხოვრებელი ქუჩა ან ეზო ჩვენს ობიექტივში მოხვდეს, მოგწერთ Facebook-ის ოფიციალურ გვერდზე ან დაუკავშირდით ქრონიკის საინფორმაციო სამსახურს.